დასკვნა თუ კი დამთავრებულია მსჯელობა, მაშინ ასეი დასკვნა ხო არ იქნებოდა. ეს ნიშნავს, რომ პარლამენტმა უნდა იმსჯელოს. ერთი წამი თუ შეიძლება, თუ შეიძლება. განმარტოთ. Комитетს გადაეცა ეს საკითხი გასახილველად მოსამზადებლად. Комитетმა იმუშავა საკმაოდ ბევრი და საკმაოდ ღრმად. Თავისი ნამუშევარით ბიუროზე ცხადდება შესვენება 5 წუთი, დავასრულოთ ინდივიდუალური საუბრები, გავაგრძელოთ ბიურო. ძიდბოდვის გიხდით ყველას, იმიტომ რომ მიუხედავად ამდენი გაფრთხილების, აი ეხა 5 ეპიზოდი იყო, როცა საუბრობდით და როგორ გავაგრძელო მუშაობა მითხარით. 5 წუთი შევისვენოთ და გავაგრძელოთ მუშაობა.